აბარა, ჩვენ ვართ ყველგან იქ, სადაც საქართველოა, ყველგან იქ, სადაც ინტერნეტი, ასე რომ ჩვენ ყველგან გვისმენენ, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ კიდეც ჩვენს Facebook გვერდზე. რადიო არ დაიდარდო, ეთერშია თაკო მელიქიშვილი, დღეს მოგიხსენებათ, არის პარასკევი და ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და დღევანდელი სტუმრები მსურს წარმოგიდგინოთ. უნიჭიერესი კომპოზიტორ შემსრულებელი თამრიკო მეჭიაური და ქაბოტო ნინო უძილაური. მივესალმები ჩვენს სტუმრებს, მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის პირველ რიგში და გილოცავთ შობა ახალ წელს ბრავას დაესტარით ბედნიერად ჯამთელ და ეს უგახარებლები ყოფილიყავით და ხშირად მოსულიყავით ჩვენთან საინტერესო პროექტებით. მოგესალმებით თაკო, ჩემო კარგო, გილოცავთ შობა ახალ წელს, მინდა კიდევ დამდეგი ძველით ახალი წელი მოგილოცოთ. გისურვოთ საუკეთესო წელი, ბედნიერი და წარმატებული თქვენ, თქვენს ოჯახს და საერთოდ აი ამ ძალიან დიდ ლამაზ ოჯახს, რომელსაც რადიო არ დაიდარდო თქვია. ძალიან დიდი მადლობა თამრიკო ესეთი კეთილი სურვილებისთვის. ძალიან მიხარია რომ ქაბოტო ნინო გვესტუმრა დღეს, ასე მე მგონი პირველად ხართ ხო ჩემს ეთერში, ასე რომ მადლობა რომ დრო გამონახეთ, გვესტუმრეთ და თქვენს ერთობლი ძალიან საინტერესო პროექტზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ნამდვილად პირველად ხარ და კეთილი იყოს ჩემი ფესიან სტუდიაში, გილოცავთ ახალ წელს, შობას, საუკეთესო წელი ყოფილიყოს თქვენთვის და სრულიად საქართველოსთვის. მადლობა თამრიკოს, რომ ამ ჩემს ლექსზე ასეთი მშვენიერი სიმღერა შექმნა და თქვენ საოცარი ლექსები გაქვთ, რატომაც არა. ძალიან კარგი, რომ აი თამრიკო დაინტერესდა, ესე იგი ინიციატორი თამრიკო იყო, ესე იგი ჯერ ლექსი აღმოვაჩინეთ. კი, შემთხვევით დადო Facebook გვერდზე ეს ლექსი, რომელიც თურმე უკვე 4 წელი არსებობს, ძალიან მომეწონა, გადმოვიწერე. და მე უკვე დაურეკე ნინოს და უთხარი, ნინო, მე შენს ლექსზე უკვე მაქვს სიმღერა შექმნილი და ეს სურპრიზად დაუტოვე. თამრიკო, მალევე დაიწერა, ანუ იმდენად მოგეწონა ხო? თაკო, მე სიმღერას წერ, ხა ტრაბახით არ ვიტყვი ამას, მაგრამ მე შავ მასალას არ წერ. ჩემი პირველი ემოცია არის ის, რაც არის უკვე სიმღერაში. პირდაპირ პირველი ემოცია, რასაც მაძლევს, ის არის ზუსტად გადმოცემული, რაც არის დასრულებული ფორმით. ანუ ის რომ რაღაცა გარკვეული ნაწილი და არა, არა, არავით არის შეცვლა, შემოცვლა და რაღაცა. ლექს კითხულობ რამდენჯერმე, ვსწავლობ მის შინაარს, აი მის შინაგან სამყაროს, ლექსისას იწერება ერთხელ და ბოჭა. ძალიან კარგი. საბავშვო სტუდიაში რა ხდება თამბიკო? საბავშვო სტუდიაში პანდემიიდან გამომდინარე ცოტა შეფერხებები გვაქვს, მაგრამ ნენელა ისევ ბავშვები ნენელა იკრიბებიან და იმედია რომ კიდე არ გვექნება ეს ვირუსები და ისევ არ შეგვეშლება ხელი ისე ყველაფერს ვაგრძელებთ ძველებურ ფორმატში და ძველებური რეჟიმით. ძალიან კარგი. თქვენი მეგობრობა როგორ დაიწყო? და გავიხსენოთ ეს პერიოდი, სანამ თანამშრომლობაზე ვისაუბრებთ. ჩაულებრივ ჩვენ შევხვდით ერთ-ერთ საღამოზე ერთმანეთს და უფრო მეტად ქალბატონმა ნანაციცაძემ დაგვაახლოვა ერთმანეთს. და იქიდან რამდენჯერმე შევხვდით ერთმანეთს და ესე და ეს არის თქვენი პირველი ერთობლივი ნამუშევარი. კი ბატონო, და რადგან ახლა ძველი ახალი წელი მოდის, მე მინდა აქვე ახალ წელზე ვისაუბრო და თქვენს ტრადიციებზე. გაქვთ არა რაიმე ტრადიცია ახალ წელთან დაკავშირებით და აქვე ორიოდე სიტყვით რომ შევაჯამოთ წინა წელი? ახალი წლის ტრადიციები, რა თქმა უნდა, ყველა ქართველი დიასახლისი მაინც დიასახლისია, ყველაფერი უნდა რომ უასწროს საახალწლოდ. იქ იყო კონცერტები, ჩეხვედრები, სიცის, მაგრამ აი რაც საჭიროა, ის ტკბილეული, გოზინაყი, საცივი, ის რაც აქტუალურია და აუცილებელი ყველა ქართველის ოჯახში, რა თქმა უნდა, ესე და მე დანარჩენი. აი ბედობა დღეს როგორ ატარებ ხოლმე თამბიკო? ბედობა დღეს, ამ ბედობა დღეს ზაზაგოჩი ტაშულთან შევხვდი სტუდიაში, ზუსტად ნინო სიმღერას ვასწორებდით. ეს რაღაცა დაემთხვა თუ პირიქით, ანუ გაგიხარდა კიდეს რომ სტუდიაში შეხვდი, იმიტომ რომ როგორც ამბობენ ბედობას როგორ შეხვდებიო ისევე გაატარე? არა, რა არის იცით, ბედობას დამიბარა, მაგრამ თურმე მე ყოფილვარ მეკვლე ზაზა სტუდიაში. ნახოთ ახლა აბა როგორ წავა ზაზას საქმე უაღრესი ერთი წელი. აა, სწორედ მაგ დღეს, ანუ ბედობა დღეს ჩაიწერა, ესე იგი თქვენი ერთობლივი სიმღერა. თქვენ როგორ გაატა? თქვენ არ იმყოფებოდით სტუდიაში? ბედობა დღეს არა. არა, მაგრამ მანამდე იყო. მანამდე ვიყავი. მეც ჩვეულებრივ ბედობა ზოგადად მიყვარს ეს. 1 და 2 იანვარი ძალიან მიყვარს, მაგრამ
რაცა უნდა გასაოცარი იყოს, შეიძლება ვინმეს გაუკვირდეს, მაგრამ ჩემთვის ახალი წელი ამაღამ თენდება. ვერ გეტყვით რატო, მაგრამ შეგრძნება მაქვს უფრო სხვაგან ცდილობები. ამაღამინდელ ახალ წელს 14 იანვარს თენდება რაღაცა, თითქოს სხვა დატვირთვა აქვს ჩემთვის. ვერ გეტყვით რატო, ამაზე პასუხიც არ მაქვს. მე მაქვს მაგაზე პასუხი, იმიტომ რომ შობაა შვიდში, თავდება მარხვა. კი ბატონო. და შობა არის ქრისტეს შობიდან ათვლილი წლები, ანუ ახალი წელი არის დღეს. გაშემ გილოცავთ დამდე. გილოცავთ ჩემო თაკო. დიდი სიყვარული. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დამთხევა არო დღეს თქვენ სტუდიაში ვარ. ხო, აი რაღაცა ესე იგი თამრიკო ზაზასთან იყო მეკლე, ეხლაც მოვიდა, სანამ ძველით ახალი წელი დადგება, შემოაბიჟებს პლუს ბედობაც, ხო მასია. რომელ ბედობას უფრო აღნიშნავთ ხოლმე მაშინ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ბარ ბარობასაც ხომ არის იგივე ბედობა, შემდეგ ორში და 15-ში. იცით რა არის, მე დავაკვირდი რაღაცა ისეთი სიმბოლიკა უფრო ეს ბედობაც. რამდენიმე ბედობაა, 17 დეკემბერი, 2 იანვარი და ალბათ 15 იანვარის ბედობაა, ხო? ალბათ ჩვენ ქართველებს ძალიან გვიყვარს ეს რაღაცა, ესეთი გამორჩეული დღეები და გამორჩეული დღეები, რომ გქონდეს საბაბი იმისა, რომ ვიქეიფოთ, არა კარგად. ხო, და კარგი რომ დაგვებედოთ. ვიყოთ კარგი სიმღერები, კარგი ლექსები რომ დავებედოთ და ალბათ ეს არის ქართული ხასიათი მაინც და მე მიყვარს ეს ყველა. ესეთი დღესასწაული როგორ ქართული დღესასწაული. ანუ ესე იგი როგორც მივხვდით თქვენთვის ახალი წელი ერთ-ერთი გამორჩეული დღესასწაულია, რომელიც გიყვართ. სხვათაშორის ნიშნავთ. სხვათაშორის ბავშვობაში, როდესაც აი ახალი წელი დგებოდა და როდესაც იყო აი ეს ფეიერვერკები, ეს როლები, ეს და 12 საათზე ყოველთვის რა თქმა უნდა ტელევიზიით მრავალჟამიერი ჩაკრულო და ბავშვობიდან მიკვირდა. განა იმ ქვეყნებში როგორ ხვდებიან ახალ წელს, სადაც მრავალჟამიერი არ გუგუნებს. ეს არის რაღაცა იმდენად შერწყმული ახალ წელთან, რომ აი ყველა ის ერი მეწოდებოდა, ვისაც ეს მრავალჟამიერი და ჩაკრულო არ ქონდა მოსმენილი. გასაგებია. ხო, ალბათ ეს ყველაზე რთული იქნება ალბათ კიდევ ჩვენი ემიგრანტებისთვისაც, ხო, ვინც საქართველოში არ იმყოფება და თუნდაც ვერ შეძლებს რომ ზუსტად მე მინდა ზუსტად თაკო თქვენი ეთერით დიდი სიყვარულით მოვიკითხო ჩვენი ღირსეული ადამიანები, რომლებიც არიან ჩვენს საზღვრებს გარეთ წასული, შრომობენ, იღწვიან, გვეხმარებიან, თელ ქვეყანას ეხმარებიან და მე მინდა მათ მოულოცო დამდეგი ახალი წელი, კიდევ ძველით ახალი წელი. ყოველივე საუკეთესო უსურვო, დაბედებოდეთ ყოველივე სიხარული, სიკეთე ოჯახში და სამშობლოში მალე დაბრუნება და დიდი სიყვარული და სითბო გაუგზავნოთ თქვენგან. წარმოგიდგენიათ, ახლა თითოეული ემიგრანტის ოჯახში პატარა საქართველო რომ არის და როგორ რამდენ ადგილასაა გაფანტული ის არ არის გულწრფელად გეტყვით, ვცდილობ რომ წარმოვიდგინო, მაგრამ ვერასდროს ვერ წარმოიდგენ ისე, სანამ შენ თავად არ იქნები ემიგრანტი. მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ ჩემი აზრები რაღაც 50-50-ზე იყოფა ნამდვილად, იმიტომ რომ თუ კი ის ქვეყანა სადაც მიდიხარ, მიგიღებს და გაძლევს იმის საშუალებას რომ წახვიდე წინ და შეძლო იმაზე მეტი ვიდრე შენი ქვეყანა, ალბათ სწორედ ეს არის გამოსავალი. თუმცა 12 საათზე მრავალჟამი ერი ძალიან კარგი. არ ვიცი, შეიძლება მე არასწორად ვსაუბრობ, მაგრამ მაინც. არა, ჩვენმა ქართველებმა აქაც იციან მრავალჟამიერი და იქაც ჩაყავენ. ყველგან თავის თავად აბარა. საერთოდ. რა არის იცით? კი, მართალია, ის ქვეყანა სადაც მიგიღებს და სადაც წარმატებული ხარ. მადლიერი უნდა იყო, ხო მასია? სწორედ მადლიერებაზე არის აქ საუბარი. მაგრამ არის ერთი მაგრამ. მაინც ნოსტალგია სამშობლოს. აი თამრიკო, შენ საკმაოდ ხშირად გიწევს ხოლმე, ხო? ემიგრაციაში წასვლა, კონცერტებს გულისხმობ და აი მაქსიმუმ რამდენი დღე შეგიძლია? აი ჩემი მაქსიმუმი არის ერთი კვირა, მე უკვე ვცქმუდავ. ო, შენ უფრო დიდხან შეგიძლია ესე, იმიტომ რომ მე სამ დღეში უკვე მენატრება საქართველოს. თქვენ შემთხვევაში მეც ესე ვარ, ვერ წარმოვიდგინე, ვერსად ვერ ვიცხოვრებ, არ შემიძლია მართლა გულწრფელი ვარ ამაში და ამიტომ ვამბობ რომ თითოეული ემიგრანტის გულში რა ხდება, წარმოვიდგენია. შეიძლება მათ მეტი გამოსავალი არ აქვთ. რა თქმა უნდა, მადლობელები არიან იმ ქვემე, ახლა ჩემი ძალიან ბევრი ახლობელია წასული, ბევრი ცხოვრობს იქ, ჩემი ღვიძლი და იქ ცხოვრობს ნამდვილად, რომელიც ძალიან მენატრება. სადი მყოფება თქვენი და ათენში საბერძნეთში მყოფება და ხო ჩამოსული რო იყო, ესე იგი მაინც იქით, იმიტომ რომ ის იქ ცხოვრობს უკვე მეჩვია წლებია, კი. ისიც ვიცი რომ ყველა უსმენს აი ამ ქართულ რადიოს. კი, არ დაიდარდო უყვართ ემიგრანტები ძალიან. კი ბატონო. ამ
ამიტომ ჩვენ მეც და თამრიკოც ალბათ თქვენს არ დაიდარდოთ დიდი სიყვარულით მოვიკითხავთ და მიულოცავთ გამდე გახარწეთ. და ისიც ვიცი რომ დღეს განსაკუთრებით შეხვდებიან ქართულად შეხვდებიან. აბა რა, ეს ტრადიციები არ უნდა დაირღვეს, სადაც არ უნდა იმყოფებოდეს ქართველი. კი ბატონო, გეთახვები. და აქვე რადგან ახლა ახალ წელზე ვსაუბრობ, თუ შეგიძლიათ რომ გაიხსენოთ აი ყველაზე განსაკუთრებული ახალი წელი, თუნდაც ეს ეპიზოდი იყოს ბავშვობიდან. Ну, сул ერთია მოკლედ. Ну, ай, ჩემი ბავშვობინა ყველაზე კარგად მახსენდება ბებიო ჩემის დადგული ნაძვისხე. ესა ჩემს ცნობიერებაში არის პირველი ნაძვისხე, მაშინ კახეთში შევხვდი ახალ წელს და, ну, რა თქმა უნდა, ნაძვი ჩაულებრივი. მოჭრილი, მაშინ ახლა მე პატარა ვიყავი, ალბათ ეს ის წლებია, სადაც ახლა სათამაშოები უფრო თბილისში და რაღაც და ვხედავ. ჩურჩხელა, კანფეტი, ვაშლი, კარალიოკი. ეს ფელამუში ამოვლებული, ეს ბროწეული, აი ნამდვილი დახუნძლული ნობათით სავსე ნაძვისხე მქონდა. კანფეტები, ჩურჩხელები, ბავშვობაში და ბავშვობაში. ვთქვით თუ არა, რომ აი წლებთან ესე თქვა მიბაძო იმ ახალ წელს, აი ის განწყობა შეიქმნა, რომელსაც ბებია. რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს რაც არ უნდა ცხოვრების ნებისმიერ პერიოდში უხარი ახალი წელი, უყარს ეს ნაკისხე მოთვლა, ახალთან არის დაკავშირებული, რა თქმა უნდა, ახლებურად იწყებ უკვე თითქოს ცხოვრებას, მაგრამ ახლებურად დაწყება ცხოვრების სხვათაშორის გიამ თქვა ჯაჯანიძემ, თუ არ ვწდები ნებისმიერ დროს შეიძლებაო და მართალია. საკუთარი ძალები უნდა მოიკრიბო და ნებისმიერ დღეს უნდა დაიწყო შენი ახალი ცხოვრება. შენ შემთხვევაში ხშირად იყო ესეთი მომენტი, როცა თავიდან დაგიწყე ცხოვრება? კი, იყო ერთი ორჯერ. და გამოვიდა. კი, გამოვიდა. მაგალითად ვიყავი კლასიკოსი გადმოვერთ ერთ ესტრადაზე, ვიყავი მაგალითად დედა გავხდი ბებია. ხო და აი ეს თვითოული სიახლე ჩემში, რა თქმა უნდა, აღვიძებს პასუხის გებლობას, უფრო მოტივაციას და ასე შემდეგ. თქვენ შემთხვევაში ნინო არის თორე რომელიმე გამორჩეული ახალი წელი, რომელიც ახლა შეგვიძლია გავიხსენოთ? გამორჩეული ახალი წელი ზოგადად არ მახსენდება, მაგრამ საჩუქარი გამორჩეული ახალ წელს. მე ყოველთვის ყველა ახალი, აი ახალი წელი რომ დგება, მგონია რომ რაღაც იწყება ახლიდან და არასდროს არ მივტირი, რაც არ უნდა კარგი წელი ყოფილიყოს, განვლილი წელი. ამიტომ რამე გამორჩეულად შეიძლება შობა გამახსენდეს გამორჩეულად, მაგრამ აი ახალ წელს ვერ ვიხსენებ გამორჩეული რომელიმე ყოფილიყოს. მე როგორც ვიცი, ასევე ჩვენი გადაცემის ფარგლებში ლექს წარმოგვიდგენთ, ხო, რომელ ლექსზე შევაჩეროთ არჩევანი, ანუ რა ვიცი, თოვლზე წავიკითხოთ, რადგან თბილისში ვარ. ძალიან საოცარი ხო ეს დღეებია, თოვლი გიყვარ? თოვლი მე ძალიან მიყვარს. თოვლი ჩემთვის თოვლი არის ბავშვობა, რომელიც არ სრულდება. თუმცა ეს თოვლის ფიფქები თითქოს ახალს გათოვს რაღაცას, რაღაც მოაქვს, ასე მგონია მე. კარგი, თმაში მოვისმინოთ ლექსი თოვლზე. ეს ლექსი დაიწერა 2 წლის უკან, როდესაც თოვლიანი დასავლეთიდან ვრუნდებოდი თბილისში და თბილისში შემოსვლისას მინდოდა რომ თბილისის თოვლში დამხვედროდა, მაგრამ აი რაც ახლა ლექსში გადმოვეცი, ის დამხვდა ზუსტად თბილისში. ნისლში მოცურავს მთაწმინდა, თოვლს ელოდება თბილისი, ჯანდაბას მგონი გაწვიმდა, წამოითოვებს ვინ იცის, მომყვება ლამპიონები გზასმინათებენ ნამიანს, სულიერიც არ ჭაჭანებს და გულს ამძიმებს დარდიანს, გადმონისლულა მთაწმინდა, იქნებ გათოვდეს ვინ იცის, ჯანდაბას ისევ გაწვიმდა, ცაც მოწყენილა თბილისის. ბრავო, აპოდისმენტები ჩვენგან ორი თამრიკოსგან. გილოცავთ კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და კიდევ ერთხელ მოდით ვისაუბროთ აი ამ ახალ სიმღერაზე. ჩამოათოვა, ხო? ესეთი სახელწოდება აქვს და კიდევ ერთხელ აი პატარა ისტორიასავით და თავისთავად სტუდია, არანჟირება, ზაზას ეკუთრეს, როგორც მიხვდეთ, ეს სტუდიაში ჩაიწერა. მოკლედ რაღაცნაირად ახლა წარმოვადგინოთ მცირე ინფორმაცია კიდევ ერთხელ, ვინც ახლა შემოგვიერთ და ამ სიმღერასთან დაკავშირებით და ხო არ გეგმავთ თუ იყო უკვე სატელევიზიო პრემიერა? არსად არ ყოფილა, პირველები ხართ თქვენ როგორც ყოველთვის, იმიტომ რომ თქვენთან მომიხარია, თქვენთან მაქვს ის ამხელა წლების ტრადიცია და არ დაიდარდო არის ის რადიო, სადაც ყველა ჩემი სიმღერის პრემიერა შედგა. ხო და არ დაიდარდოსაც რომ ძალიან უყვარხარ ხო იცი? რა თქმა უნდა, ესე იგი ჩამოათოვა ქვია
სიმღერას. ეს არის მისი სახელწოდება, ნინო უძილაური პოეტი, ქალბატონი, უნიჭიერესი და ულამაზესი. ძალიან მომეწონა ეს ლექსი, დაიდო ფეისბუქ გვერდზე და მაშინ ავიტაცე, მზად ჰქონდა სიმღერა და დაუკავშირდი. წავედით მერე ზაზასთან, გოჩიტაშვილთან, გავაკეთეთ არანჟირება, ჩაიწერა და ვასრულებ მე. მუსიკის ავტორიც მე გახლავართ. და ახლა გაჟღერდება უკვე დაიდარდოს ეთერში, როგორც აღნიშნეთ, ექსკლუზივის სახით. და მე, როგორც მივხვდი, იმდენად კმაყოფილი ხარ აი ამ ერთობლივი პროექტით, რომ შეიძლება კვლავაც გაგიწევ. კი, რა თქმა უნდა, მე თანამშრომლობა, ნუ მეგობრობა კი, მაგრამ კი, უკვე ამორჩეული მაქვს ლექსები ახლა და ცოტას ვაჟღერებ, ეს უკვე სურპრიზი იყო, არიცოდა ნინომ. და ლექსი კი არა, ლექსებიო. ლექსები ხო, 2-3 ლექსი მაქვს უკვე ამორჩეული და მაგრამ არ ვეტყვი რომლები. მე მინდა წარმატებები გისურვოთ. ასევე შენ ჩემო კარგო. ყოველთვის მიხარია, როცა ახალი სიმღერა იწერება, რომელსაც ასრულებს თამრიკო მეჭიაური და იმედი მაქვს 2023 წელს ხშირად გაგვახარებთ თქვენი სტუმრობით და მოვისმინოთ მასში სიმღერა, ჩამოათვა. რაღაცას ვიტყვი, ვერასოდეს ვერ ვიფიქრებდი თუ კონკრეტულად ეს ლექსი ამღერდებოდი ხო რაღაცა სიმღერები შეიქმნა რაღაც ლექსებზე, მაგრამ ეს კონკრეტული თუ ამღერდებოდა, იმიტომ რომ ცოტა ისე ხო, ლექსი პატარა იყო და მეუთხარი, ერთი სტროფი კიდევ დამიმატებეთ. და ამერიკა ნინო ერთი სტროფი დაამატეო. და თვითონ ლექსი როდის დაიწერა? ანუ ლექსი 4 წლის უკან დაიწერა, ესეთი უცებ ექსპრონტად დაიწერა ლექსი. მე და თოვლი როგორ შევეჯახით ერთმანეთს? ანუ ესე იგი, თქვენ საკუთ ისეთი სიყვარული გაკავშირებთ თოვლთან, როგორც ვთქვით. ეს ინსპირაცია არის ჩემთვის ესეთი. ქალტო ნინო არის უკვე შემდგარი პოეტი, პოპულარული, არის მწერალთა კავშირის წევრი, ძალიან ბევრი ლამაზი ლექსი აქვს. ნახოთ შემდეგი რომელი იქნება, რომელსაც თამრიკო ამღერებს, ესე იგი. კი, კი, ამღერებ. და რამოდენიმე ლექსი უკვე შერჩეულია. დიახგისმენტ, ანუ კიდევ რაღაც თქმა გინდოდათ? ეს ლამაზესი ლექსი თვითონ ჩემთვის ჩვეულებრივი ლექსი, რომელიც თამრიკომ რაღაცა განსაკუთრებულად შეხედა და მართლა კარგი სიმღერა გამოვიდა, მე გაოცებული ვარ. ძალიან კრიტიკულად უყურებდი, იმიტომ რომ ახლა ყველა შულს თავისი დედა რო დედას რომ თავისი შული უყვარს, ისე არ გამოსლოდა, მაგრამ რაღაც ძალიან თანხვედრა დავიჭირე სიმ ტექსტსა და მუსიკას შორის და მადლობა თამრიკოს ამისთვის, იმიტომ რომ ვერ წარმოვიდგენდი თუ ეს ლექსი ოდესმე ვინმე ამღერებდა. ხო და ვინ თვარა თამრიკო მეჭიაური, როგორ გეკადრებათ პირიქით, ყოველთვის გამახარებთ თქვენი ერთობლივი საინტერესო პროექტებით, იმიტომ რომ მე თამრიკო ძალიან მიყვარს, წლებია ჩვენ ვიცნობთ ერთმანეთს და ეს ერთი დიდი გულშემატკივარი ვარ თამრიკო მეჭიაურის შემოქმედების და მოგილოცავთ დამდეგ ახალ წელს, მინდა ყველაფერი საუკეთესო გისურვოთ, სრულების ასრულების წელი ქონოდეთ და ბევრი კარგი ახალი სიმღერა, რომლითაც შემდეგ უკვე მობრძანდებით, დარწმუნებული ვარ ჩვენთან არ დაიდარდოში გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და თქვენც ასევე შეგიძლიათ ჩვენი ეთერის მეშვეობით, სანამ გავაჟღერებ სიმღერას, მიულოცოთ სრულიად საქართველოს და იგივე ემიგრანტებზე ვისაუბრეთ ძველი ახალი წელი. კიდევ ერთხელ მიულოცავ სრულიად საქართველოს არ დაიდარდოს ეთერით და ვუსურებ ჯანმრთელობას, თხეცელობას, ჯანსაღი წელი ყოფილიყო ჩვენი მეგობრებო თქვენთვის და სრულიად საქართველოსთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ მეგობრებო, მშვიდობა ქონოდეს პირველ ყოვლისა, ჯანმრთელობა, ხვავი, ბარაქა, ერის გამრავლება და საუკეთესო და ბედნიერი წელი ქონოდეთ ყველას. მიყვარხართ. კომპოზიტორ შემსრულებელი თამრიკო მეჭიაური და პოეტი ნინო უძილაური. მადლობა კიდევ ერთხელ და გავაჟღეროთ სიმღერა. მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ. სარეკლამო გოლის დასრულების თანავე მორიგ სტუმართან ერთად აგიბრუნდებით დროებით.